14. რა არის 14? 14 არის 10 და კიდევ 4. 10-ზე 4-ით მეტი, 10, 4 მეტი, ანუ 14. გვეუბნებიან რაღაცას მიუმატოთ 2-იო 14-იაო. მოდით გამოვყოთ ამ 14-ის გროვიდან 2 და ვნახოთ ის რაღაცა რამდენია. ამ 14-დან გამოვყოთ 2. ის რაღაცა რამდენი ყოფილა? 14 რო შეადგინა ორმა და რაღაცამ. ყოფილა 10 და 2, 10-ზე 2-ით მეტი, ანუ 10 2 მეტი, 12. 12-ს მიუმატოთ 2 არის 14. დავაბრუნოთ უკან, ისევ 14 გავხატოთ. კიდევ გვაქვს მოცემულობა. რაღაცას მიუმატოთ 6-იო არისო 14-იო. მოდით ისევ გამოვყოთ ამ 14-ის გროვიდან 6 და ვნახოთ 6-თან ერთად რა რიცხვი შეადგენს 14-ს. გამოვყოთ ჯერ 10-ზე რამდენი მეტიც არის, ანუ 4 გამოვყოთ ჯერ. საბოლოო ჯამში 6 უნდა გამოვყოთ, ხო? მაგრამ ჯერ მოდით 10-ზე 4-ით მეტი ხო არის 14? ჯერ 4 გამოვყოთ. ეხლა 10-დან გამოვყოთ იმდენი, რომ სულ 6 გამოგვივიდეს. 4 და 2 ხომ არის 6? ეს 2 საიდან მოვიტანეთ? 10-ს გამოვაკელით 2. 10-ს რო 2 გამოვაკლოთ დაფიქრდით რამდენია? თუ არა და დაითვალეთ თუ არ იცით, თუ არა და უნდა იცოდეთ. 10-ს რო 2 გამოვაკლოთ, აბა იფიქრეთ რამდენია. ალბათ დაითვლიდით აქამდე. იმედია ვინმე მიცის პირდაპირ პასუხი, რომ 10-ს რო 2 გამოვაკლოს არის 8. თუ არა და უნდა დაითვალოთ და ნელ-ნელა დაიმახსოვროთ. მაშ 14 როგორ შედგა? 8-ს მიუმატეთ 6 და ასე შევადგინეთ 14. ასე გავაკეთებთ დანარჩენ მაგალითებსაც..